მოკლედ ეხა სანამ ვიტყვი თამაშობს ჩვენ გადავიღოთ ვიდეო და გავცეთ პასუხი ერთ საჭირბოროდ კითხვას რომელიც ყველა საინტერესებს თავცალკე აღარ დავიწყე ამ ბედის წერა იმიტომ რომ ვიდეო მაინც უნდა ჩამიწერა ამ თემაზე ევა თამაშობს აქ მოუტანეთ ტაშკი სათამაშოებს აბანავებს აი ის ხმები გესმით მოკლედ რა ბედი ეწევათ ბობოს და ფისოს იქო წაიყვანეთ და აივანზე ყავდეთო, მაგრამ მე ვიცი რომ იქ ბობო წავიყვან და აივანზე ყავდეს, ან ძლელობა მოხდება, ან თვითკვლელობა, ან რაღაცა მსგავსი. ჩვენ ჟორის ისეთი აბალი მოყვება და ბობოც ვერ იქნება კარგად, ასე მგონია იმ ცხელ აივანზე. ამიტომ მინიმუმ 3ჯერ უნდა გაიყვანო. ხო. მაშინ უეჭო. მინიმუმ 3ჯერაც რო გაიყვანო, ბეწვი იქნება. ნამდვილი ბეწვის შევა ეზოში სასე. და გარდა ამისა თავიდან იზავს კიდევაც, იმიტომ რომ არა ამიჩეული გასეირნებას და იქ ქნას, ანუ თავისი სივრცეშია და ეზოში შევა კიდევაც და იქაც მისთვის ეგრე იქნება. პლუს იქ რაღაც ცემენტია თუ რა არის, რა სხია, ის რაღაცნაირი, აი ეს სწორი ზედაპირი არ არის მოკლედ და იქ რო იზავს და იქ რო ის მწყდერი ჩავა. მერე მე შედეგების წარმოდგენა არც მინდა, არც შემიძლია. ამიტომ ვარიანტი რო ბობო გადავიყავთ იქით სახლში, მე ვერ განვიხილავ თუ იქ ეზოში არ იქნება. იქ ეზოში მეზობელს ყავს ძაღლები და შემეძლოა მისთვის მეთხოვა, მაგრამ ჯერ ერთი ყველა ძაღლი იმას რაც ყავს, ყავს ჯიშიანი. მეორე ერთი ყველა ყავს გაწვრთნილი, როგორც მე ვიცი, ცირკში ამუშავებს იმ ძაღლებს. არ ვიცი ამდენად სწორია ინფორმაცია, მაგბინის ყოფილი მე პატრონისგან ვიცი ეგ. და თან არიან, ხო დაგინახეთ როგორია ის შენობა. ბნელია, შიგნით ბნელა. შეიძლება შუქიც უნთია ზოგჯერ დანახული მაქვს რომ უნთია ხოლმე, მაგრამ მაინც ბნელა და ბობო რომელიც მიჩეული აქ ეზოში ყოფნას, მე ვფიქრობ რომ დეპრესია დაემართება და ცუდად იქნება იქ. ამიტომ მაგ ვარიანტსაც ვერ განვიხილავ. ნუ აი ძალიან ისეთ სიტუაციაში გეგმა რა ვიცი. ჰაეთ. ისე არა. ეხლა რას ვფიქრობ მე? რა მინდა და რას ვფიქრობ მე? მე ვფიქრობ, რომ ეხლა მე და იგა მივდივართ ცხოველებში. ცხოველებში მივდივართ აგვისტოს ბოლოს. აგვისტოს ბოლომდე ჩვენ გადავალთ იქით სახლში. ბობო იქნება აქ და კატაც ეზოში. ორი დღის საჭმელსაც წყალს დაუტოვებ ხოლმე და ორ დღეში ერთხელ მოვარ და ეზოს დავასუფთავებ, ვაჭმევ, დაულგავ ახალ საჭმელს. და ნუ ვეკონტაქტები კიდევაც თავი მარტო დარიგს. მე ჩვენ ხო წავალთ სკოლაში და იქ ძალიან შევეცდები, რომ მოუძებნო ადამიანი, ვისაც თქვა თუნდა ძაღლი, იგამ თქვა ყველასო ძაღლი ვისაც უნდა ურჩევნიათ თვითონ გაზარდოსო, მასეა. ამიტომ მე მზად ვარ, რომ იმისთვის რომ ბობოს კარგი პატრონი გამოუჩდეს. მზადვარ, რომ მაგალითად ერთი წლის განმავლობაში ყოველ დღე ადამიანს რომელიც წაიყვანს 50 ლარი ჩაურიცხო ბობოს საჭიროებებისთვის. ანუ თუ კი ისედაც უნდა მოეყვანა ძაღლი, ეს ფული გამოადგება ან საკვებისთვის, ან აცლისთვის, ან რაღაცა ელემენტარულისთვის, ცხოველისთვის. ოღონდ ნამდვილად უნდა ვიცოდე, რომ ამ ადამიანს ძაღლი უყვარს, აჭმევს, კარგად ყავს და ქუჩაში არ გააგდებს. მე ვთხოვე იკას ბიცოლას, იმიტომ რომ ძალიან უყვართ იკას ბიცას და ბიცოლას ცხოველები და ვთხოვე რომ თუკი ვინმეს უნდა მეთქი სოფელში, მათ სოფელშიც და მან მითხრა ი ჩემ შულს რომ ეთხოვაო, ისე გავითვალისწინე და ისე მივიტან გულთან. რაშიც ეჭვი არ მეპარება და თუკი ვინმე გამოშევა მაგ სოფელში ან ცხოველში, აუცილებლად ბობოს გამოუშლება პატრონი. ეხლა თუ ეგრეგმა არ გამოვა, ვაპირებ რომ ცხოველთან მოყვარულების ჯგუფებში დავდო ფოტო, პოსტი და შევეცადო რომ გავაჩუქო. და თუ მაინც ვერ გაჩუქდა, რადგან ჯიშიანი არ არის, შემდეგ და დიდიტანის არის, შემდეგ ეტაპად ვფიქრობ იმას, რომ დავტოვებ ამ ბინაში
და ამ ბინას მივაქირავებ ძაღლის მოყვარულ და ძაღლიან ადამიანს, ისევ ცხოველების ჯგუფები რო ამაქედან იმ პირობით, რომ მოუვლის და ეყვარება. ხო, ჯერჯერობით სხვა გამოსავალს ვერ ხედავ. ხო, გოგო, ჯერჯერობით სხვა გამოსავალს მე ვერ ხედავ და თქვენ თუ ხედავთ რაიმე ჩამოთვლილი ვარიანტები გარდა კიდევ ვარიანტს, გამიზიარეთ, გამიხარდება. ერთი თავი კაია, მაგრამ რაც მეტი მიჩუკედეზი. სამამისად გამიზიარეთ. ხო, ეს და რა იყო? ხა მაგას შენ ვერ აწევ. ემდა. აა, იქ ვერ ჯდებოდა. სკამი ხო არ მოგა? პატარა სკამი უნდა მოუტანო. ჩამოწი. ხო, ხო და კაკა. ხო, რაც შეეხება კატასაც აქვე იქნება. იქ საყვანას არ ფიქრობ, იმიტომ რომ ზრდასრული კატაა. იმიტომ რომ აქ თავისი ტერიტორიები აქვს და დაიყვანა კოტის მეგობარმა, რამდენიმე დღე ძალიან მოწყენილი იყო იქ. ამიტომ ფიქრობ, რომ აქ იყოს. აქ ვინც ცხოვრობს, თუ მაგალითად აქ ცხოვრობს ცხოველ მოყვარული ადამიანი, მას დაუტოვებ, რომ ანუ აჭამოს და მოუაროს. ასევე იქ კაცი ცხოვრობს, ვისაც დაუტოვებ ჩვენ ცხოველები, წასულები რომ ვიყავი. ძალიან კარგი კაცია, მოდის ხოლმე ვკატაო და ვაჭმევ ხოლმეო და შეიძლება სულაც იმას დაუტოვო ხოლმე საჭმელი, რომ აჭამოს კატას. მოგად კატასაც ფიქრობ, რომ აქ იქნება. გეგმიური აცრები და რაღაცები გაუკეთდება, საკვები ექნება და იქ ბევრი ძაღლია იმ ეზოში და მეშინია, რომ ახალი რო იქნება არ დაგრიჯონ, და ვიცი, მოგეთ ფიქრობ, რომ აქ უკეთესად იქნება. თან კატებს არ აქვთ ისეთი მიჭაჭულობა ადამიანზე როგორც ძაღლებს. სიმართლე გითხრათ, ბობო მეცოდება, მაგრამ სხვა გამოსავალს ვერ ხედავ. ფიქრობ, რომ ჩვენთვის ყველასთვის და პირველ რიგში ბავშვებისთვის ძალიან კარგია გარემოს შეცვლა და ვინაიდან ჩემი პასუხისმგებლობა არის ბობო, ამიტომ საჭიროა, რომ ის თანხა, ასე ვთქვი, ყოველთვიურად გადაუხადო ადამიანს, ვინც მაგალითად წაიყვანს. ოღონდ მინდა, რომ კარგი პატრონი მოუძებნო. ასევე თქვენ შორისაც თუ არის ადამიანი, ან თქვენი ნაცნობი ვინმე თუ გეგულებად, ვიცი რომ ძალიან ბევრ შეგტივად გული და ძალიან ბევრი აკომენტარებთ, რომ აი ბობოს ბედი გაღებებთ. ვიცი რომ ბევრი ხართ ასეთი და თუ მაგალითად ვინმე იცით, ვისაც აქვს ეზო, ზოიანი სახლი, ვისაც უყვარს ცხოველები და ვინც შეიძლება იყოს პოტენციური, ასე ვთქვათ, ბედნიერი და კარგი მეგობარი მომავალი ბობოსთვის, გამომეხმაურეთ. და მე მოკლედ ამ საქმეს რო წამოვიწყებ, ასე ვთქვათ, ბობოს განჩუქების ამბავს, აბირებ რომ ვიდეოს ჩამწერო. აქ და თქვენი დახმარების იმედი მაქვს, ასევე რა თქმა უნდა ცხოველთ მოყვარულთა ჯგუფებში გავავრცელებ. ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. თავშესაფარი და ქუჩა არ განიხილება. ადამიანი უგულო, რომელიც წაიყვანს და მერე გამოაგდებს, არ განიხილება. და დანარჩენი ყველა ვარიანტი, რომელშიც შეიძლება რომ კარგად იყოს, განიხილება ნამდვილად და ჯერ არა, აუცილებლად დამეხმარებით თქვენ ადამიანები და დამეხმარება სამყარო იმაში, რომ ბობო იყოს იმაზე კარგად, ვიდრე არის აქ და ახლა და დღეს. აი, ეს ხდება ცხოველებზე, ამას ფიქრობ და ამას გეგმავ და ეს შევასრულოთ და აღვასრულოთ ერთად. ველოდები თქვენს ხარდაჭერას და კომენტარებს. ოღონდ კომენტარებს არა ისეთი, ვაი მე როგორ მეწოდება და მხოლოდ ეგ, არამედ იდეა ან თქვათ თუ ყავთ ვინმე ნაცნობი, იდეა ან დახმარება მოკლედ, და არა მხოლოდ სიტყვებიც კაია, მაგრამ მხოლოდ სიტყვების ხმა ყველა შეუძლია და ვისაც მართლა აღელებს, ის საქმესაც ამატებს ხო. Ну, мистка, мидота. Так вот.